როგორც მოიხსენება, სამწუხაროდ ისევე როგორც ეს ქვეყანაში, ასევე ჩვენს რეგიონში ეპიდვითარება ნენელა რთულდება, თუმცა ამ ფონზე მისასალმებელია ის ფაქტი, რომ მოსახლეობა სულ უფრო გაამოთქვას სულს ჩაიტაროს იმუნიზაცია შესაბამისად. გამომდინარე აქედან, სწორედ ჩვენ ზუგდიდის ცენტრში გავხსენეთ თანამედროვე ტიპის სრულად აღჭურვილი იმუნიზაციის ცენტრი, რაც საშუალებას მისცემს ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ მარტივად ხალისხიანად და სწრაფად ჩაიტანონ იმუნიზაციის პროცესი. ამავდროულად მინდა დავამატო ის ფაქტი, რომ რაც შეეხება სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას, ჩვენ შექმნილი გვაქვს მობილური ჯგუფები, რომლებიც ყოველდღიურად გადიან და სთავაზობენ ასლებს სრულებს ამ შესაბამის მომსახურებას. ერთადერთი რაც არის მთავარი, ეს არის მოსახლეობის აქტიურობა, გამოთქვა სრული. სხვა დანარჩენი სახელმწიფო სრულად არის მზადრო გაუწიოთ მათ შესაბამის მომსახურებას. ფაქტიურად ამ კაბინეტში დღის განმავლობაში შეიძლება 200-მდე პირის გატარება, კეთდება სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინა. კაბინეტს ემსახურება 3 ბრიგადა, რომლებიც არიან მაღალ კვალიფიციური გადამზადებული კადრები. კაბინეტი აღჭურულია ყველა იმ სამედიცინო ინვენტარით და აღჭურულებით, რაც საჭირო არის და რაც ნორმატივით არის გათვალისწინებული, აგრეთვე ალერგიული რეაქციების მართვის მედიკამენტებით. ყველას მინდა მოუწოდოთ, რომ იზრდება ხელმისაწვდომობა ვაქცინაციაზე, მოუბრძანდნენ, ჩაიტარონ. ყოველგვარი რეგისტრაციის გარეშე შეიძლება აქ, წინასწარი დაზავრდნის გარეშე შეიძლება ვაქცინაციის ჩატარება და შეუძლიათ ფაქტიურად მოეწვიონ რუსთაველის 99 ნომერში, ქალაქის ცენტრში.